მოგესალმებით, ბიჭებო და მოგესალმებით, მეგობრებო. ალბათ შეამჩნევდით, რომ თბილისში საახაცო ილუმინაციების დაკიდება უკვე დაიწყეს. სწორია, მერე მე თუ მკითხავ, ახალწლამდე თვენახევარი კია ჯერ, მაგრამ ისე შემოგეპარებად, რომ არაფერი არ გეკნება მზად და გაფხიზლებს უფრო ეს. კი ბატონო, მაგრამ ისიც ნუ გავაკეთებთ, რომ თოვლის ბაბუა დაიბნეს და ნოემბერში გვესტუმრეს. მე მგონი იმდენად დამღლელი წელი იყო, რაც შეიძლება მალე გვინდა მორჩეს და მაგიტუარი ეს ამბავი. შეიძლება განათების დაკიდებას ახლავე ჯობია, თორემ მერე გადატვირთული იქნება ხაზი. ეს ამაზე არ ითქმება, როგორია. მე პირადად ცოტა ნერვებს მიშლის. აბა როგორია დაღლი რომ რუნდები სახლში ჩაწერის მერე და ილუმინაციები რომ გახსენებს კიდე საახაცრო გადაცემები რომ გვაქვს ჩასაწერი. აუ არ თქვა. არა და კარგია ბიჭო განათება. საახალწლო განწყობას ქმნის. აქედან შეხედეთ. ან ახლა მაღაზიებში აქციები დაიწყება და საახალწლო აქციები. არაფერი არ ჯობია. აქციები ჯობია, საახალწლო იყოს ვიდრე პოლიტიკური აქციები. არ არის კარგი. კეთახმები. მაგრამ თლად ორი თვით ადრე რატორთავენ საახალწლო ქალაქს. სამაგიეროდ, სამაგიეროდ. ლამაზად რომ ირთვება ქალაქი, ერთი ორად ზრდის რაიონიდან ჩამოსვლის და დარჩენის მსურველების რიცხვს. თავის დროზე ჩვენც ხომ ამის გამო ჩამოვედი, რა ზრმა, აბა რა. ილუმინაცია. რომ ჩამოვედი გამინდა და თვალები, ა? მეთქი აქ უნდა დავრჩი. ილუმინაცია. მართალია პირველი ორი წელი ვაგზალზევია ძინა, მაგრამ სვათა ჟორის მე ის რომ აიღეს ბატარებლის შუა. კარგი, ის მიხარო და ვაგონი შემოსვა. სვათა ჟორის თბილისის გარდა თურმე კასპშიც დაიწყეს დაკიდება. წელსაც კიდია საახალწლო ილუმინაცია. თავარია პურმარილი იყოს, კაიო და. ხოდა პურმარილს რა უხდება ჩემო ნიკოლოს? კარგი სიმღერა. ამიტომ შეგახსენებთ, რომ ჩვენ შოუში დოლგარმოზე უკრავს და კეიპის განწყობაზე გვაყენებს ფიფკია და გიორგი შოშიტაშვილი და ქსორენები. მადლობა ბიჭებო, ახალწლამდე ჯერ კიდევ დიდი დროა და აი ფეხბურთი ნამდვილად კარს მოგვადგა ეს თემა. ზეგ მნიშვნელოვანი თამაში გვაქვს. ბათუმში ხვდებით უკრაინას, შემდეგ ჩეხეთში ჩეხეთს. ო და ბათუმშიც მოგება გვინდა და პრაღაშიც. რა აქნათ, ძმაო? თქვენ თავს დააბრალეთ, რომ მოგვაჩვიეთ ამ მოგებას. აბა, რა გეგონათ? ერთი ორი გავიგე. სურვილი გვაქვს უკვე, ა? რას ლაპარაკ? აბა თქვენ იცით ბიჭო. აბა რა? შეცნობების დრო აღარ არის. არა! ორჯერ წაგებაზე დახუჭეთ თვალი და კიდევ თუ ორჯერ მოგვიწია თვალების დახუჭვა, მერე გახელ არ დაგვეზაროს მეშინია, რა ვიცი. ხო და ისე გავაკეთოთ, რომ უკრაინელებმა თავი იმართონ, რა ვქნათ? ბოლო-ბოლო გასვლაზე ვთამაშობდით, ხოლო ჩეხეთმა თქვას ვჯობდით, მარა კლასის ხარჯზე გვაჯობესო, გენაცა. აი! ბიჭო, წარმატება, აბა გისვათა შორის ჩემო პატა. წუხელ მე სიზმრა რომ ვიგებდი და ხوار გიჯო 10000 ლარი ჩვენ მოგებას. ო ფრენო დამთავრდეს მე რაშები. ისევ დაიძინებ და შეგდეგ სიზმარ დაელოდები თუ რა ვქნათ, ა? ისე 10000 ლარი თუ ზამღერ რა გადავაძინებს მერენა. მოკლედ რა ვქნათ, მეგობარო, იცი? და მეგობარო უკრაინელებო, თქვენ დიდი ხათი გვაქვს თქვენი ჩვენ, მაგრამ უნდა მოგიგოთ, სხვა გზა არ არის რა. მურჩი ვალი. კი ბატონო. მე და ბატა ვიძლებთ პირობას თუ ამ ორივე თამაშს მოვიგებთ, შემდეგი გადაცემის მონოლოგს კლოუნების ფორმაში წავიყვანთ. კლოუ. და თუ ვერა, მაშინ სანიონმა პრეს კონფერენციაზე პირველი წინანდება ქართულ და თქვას, არა და მთელი თამაში ვეჯექით თავზე ამის დედა. აი, კი ბატონო. დარწმუნებული ვარ ფეხბურთში. ჩვენ არ გაგვიჭირდება ჯამბაზების ფორმა, მაგრამ რა სიტყვის ის, ამიტომ გამომივიდა მე ისევ ჯამბაზის ფორმით ვიყო. კი ბატონო. საზე აღმოაჩინეს ვარსკვლავი, რომელიც წამში 716 ჯერ ბრუნავს. თავი არ ხო, ეხლა თქვენ. ისე წამში 716 ჯერ თუ ბრუნავს, როგორ აღმოაჩინეს? ანუ როგორ დაინახეს? ან საერთოდ სიცოცხლე თუ ამ ვარსკვლავზე ეს მაინტერესებს?
ამ ვარსკვლავზე სიცოცხლე ყოფილა დიახმარა, ვაიმნაერ სიცოცხლეს. გულიერევა ყველას თიმო. ამიტომ ამ ვარსკვლავის ქვემოთ დგომას მოერიდეთ. რა იცით რა გქვთ რაჭა? და კიდევ ერთი რჩევა. ამ ვარსკვლავზე თუ მოხვდით, ნუ ახტებით, იმიტომ რომ ის ესაფად ბრუნავს, სულ სხვა ადგილას შეიძლება დახტეთ. ანუ ახტი თბილისში, დახტი ხაშურში. ასე გადავალ შემდეგ თემაზე. Elon Musk-ის კომპანია Tesla-მ ახალი რობოტი გამოუშვა, რომელიც ღამე გაკვირდება. როგორ გძინავს, როგორ ისუნთქვა გაქვს და ასე შემდეგ. იმედია ხრინვაზე ციხს არ მიგარტყავს. ადეკი. მეც იმედი მაქვს, რომ მხოლოდ სტოენით შემოიფარგლება და არც ციხს გირტყავს და არც ხვირზე გიჭერს ხელს. აი ხო, რა ვერ გავიგე, ისე იგი თავზე გადგას და ისე გაკვირდება. თუ აი გვერდით გიწევს. ან აი შედედრივით ხო არ აკეთებს გვერდით აუტახიდან რომ გვიკომენტარებენ ხო? ხრინავს ვარ ბატონ. აქ ცოტა ისე გამოდის შხამი. ტრალი მოეთრა ისე. ვეუბნებოდი ჩემ გოგოს, მაგრამ არ დამიჯერა. ეს ხორჩო. და დილით თუ ისგიბურღავს, რაღაც სუნთქვა არ მომწონს, შენი მიდი ექიმთან. ხო, ხო, რა დუნა მაგას რობოტი. დედაჩემი მასე მაკვირდება მე. აი ახლაც. მე მგონია ამ მასკმა ყველანაირი რობოტი გამოუშვა უკვე და მომავალში ალბათ ისეთ რობოტს გამოიგონებს ტუალეტში რომ შემოგყვება და ჰე მიდი ახლა ჰე რო გულშემატ ჰე ჰე მიდი ახლა. ოდა ეგ მასკი ცოტა მთრად იყოს იმ რობოტმა ცოლმა საერთოდ არ წაართვას ის ქონება ნუ გააჭირა მაგას საქმე. აღმოჩნდა რომ რობოტები მარტო მედიცინაში კი არ შემოიჭრნენ, ხელოვნებაში ცდიან ბედს. აგერ მაგალითად ჰუმანოიდი რობოტის მიერ შექმნილი პორტრეტი მილიონ დოლარად გაიყიდა. რობოტია ეგ თუ ვან გოგი 17 პრო მაქს. მაგარია, მაგრამ უფრო მეტი სრულყოფილებისთვის უფრო სამართლიანი იქნებოდა ამ რობოტის სიგვდილის მერე რო გაყიდულიყო ეს უკვე. გონი ადამიანებმა სულ გავრეკეთ. რობოტმა მილიონი ჩაიჯება ნახაჩი და ფიროსმანი კიბის ქვეშ ცხოვრობდა, ეს ასამართალია, ამიხსენებ. მთლად მასეც არაა საქმე. პატრონი აიღებს იმპულსთლიანად და ამ რობოტს ამოხდება სული სადმე სარდაფში ბატარეი ამოცლის და ჟანგიოს. რასე დავფიქრე ხა ეს ჩემო ნიკოლო, სადაც რობოტის ნახატი მილიონ დოლარად გაიყიდა. მგონი დროა რუბრიკა გავაკეთოთ სახელწოდებით. კიდევ რა ყ***ებში დახარჯავს ადამიანი ფულს. შვედიერი რუბრიკა. იმ რობოტს მინდა კითხო. იმ შენ ნახატს რო ყიდი შე ოჯახში ჯანჯიგება შენებულო. უკეთეს რას ყიდულო. არა რასაც ყიდულო. რა შეფეხებად გინდა რობოტი ხარ. გასაგებია. შემდეგი ნიუსი ძალიან საყვარელი ნიუსია. ამერიკის ქალაქ იუტას მერიამ პარკი ბავშვის ნახატის მიხედვით გააწვა. ნახოთ ეს ფოტო. ნუ ამ ფოტოზე არ ჩანს, მაგრამ აი პარკის შესასვლელში წარწერაა. პროექტიც ავტოლია ხუთი წლის ანაჩტაჩია. აი ეს არის თემი ამბავი. ჩვენთანაც ასეა, უბრალოდ ჩვენთან ბავშვებს პარკების ხატვა არ უყართა, უფრო კორპუსებს ხატავენ და მერია იძულებული ხდება კორპუსები და წამოჭიდეს. პირადად მე ისე ცუდად ვხატავდი ბავშვობაში. ხლა ცოტა გავწაფე ხელი. ახლა რა შეიძლება? თოვლის ბაბუას მანქანა დაუხატე. ესე წარმოვიდგინე. ეს მომიტანე თქო და აგური მომიტანე. გასვლეტებია. აგური კიდე არაფერია ჩემო გარეგო. კიდე გაიშები და ხატების მიხედვით რო არ კეთებოდა სკვერები, თორემ სულ უძველობებს ხატავდი. ჩემი ნახატები და პარკები არ გამომიდოდა, უფრო სკვერები ძირი. მე არ გეუბნებოდი, რომ ვირანი ჭერი ხაშ ეგენაცვალე სკვერებში. და დღეისთვის ბოლო თემა, სულ მალე გამართება მუსიკალური დაჯილდოება გრემი. და ნომინანტების სრული სია გამოქვეყნდა, სადაც ლიდერობენ ბიონსე, ჯეიზი და სხვა ისეთი შემსრულებლები, რომლებიც კარგ დროს ატარებდნენ პაპდედის წვეულებაზე. მოკლედ ისეთი სია წარდგენილი პერიოდაში უფრო ეკუთვნით მაგათ ვიდრე გრემი. ბარემ ახალი ნომინაცია დაამატონ. ეჩმიტანილთა ნომინაციაში გაიმარჯვა. არა, ჩემო პატა, მთლად ისეც არაა საქმე. იქ პატიოსანი მომღერლებიც არიან. თუმცა
მეც შემომეყარა გულზე, სიარო ჩავიკითხებოდი და ქსოვრელები ვერ დავიწყე. არა და ელოდებოდნენ ბიჭები, აგერ გოგი ამ ცხვირის ოპერაციას გაიგდა და დაჟინდოებისთვის ემზადებოდა. ხო და გულად დაიწყიდოთ ბიჭებო. იქ ჩაწყობით არის ყველაფერი. სულ თავისიანები ყავთ სიაში. მოვა დრო და გოგიაც დადგება იქ გრემით ხელში და მადლობას გადაუხდის ყველას, ვინც პატარა როლი შეიტანა მის შემოქმედებაში. მადლობას გადაუხდის ქსოვრელებს, ჩვენს იუმორისტულ გუნდს და პლასტიკურ ქირურგს ამას და ამას. სანამ კრემის გამარჯვებულები გამოვლინდება, მანამდე შეგახსენებთ, რომ ჩვენ შოუში დოლგარბოზე უკრავს და გეიმის განწყობაზე გვაღერებს ქსოვრელები და გიორგი შოშიტაშვილი. მადლობა ბიჭებო, ნიკუშა, თუ ამჩნევში, რომ ხელოვნური ინტელექტი, ბიჭებო, აი ძალიან შემოიჭრა ჩვენს ცხოვრებაში. ისე, როგორც აი მაგალითად თავის დროზე ვამბობდით, რომ აი ფილმებში რო ნახავდით მობილურ ტელეფონის მსგავსი რაღაცა რო ეჭიდათ და უცბად ნელ-ნელა ესე გავხდით ამ ყველაფრის თანამონაწილე. და სხვათა შორის იმაზე მეტად შემოპატა, ვიდრე ველოდებოდით ამ ამბავს. აი უყურე ხლა, ჯანმრთელობაზე ხო გვაკვირდებიან უკვე. სცენარეებსაც კარგახანია უკვე წერენ. ხატავენ და ნახატებს მილიონად ყიდიან, ხო ხედავთ? ალბათ მალე სიმღერებსაც დაწერენ. წამყვანობაზე რო არაფერი თქვათ. ეხლა ძალიან უნდა ვიყოჩაღოთ, თორე შეიძლება მომავალი წელი დაიწყოს რაღაც აბსურდულმა ადამიანებმა. მაგრამ ჩემოპატა ძალიან მაინტერესებს რა იცი, როგორ უნდა აჯობოს კომპოზიტორმა ხელოვნურმა ინტელექტმა ან რეზოლაღიძეს ან გიაყანჩელს ან ვაჟაზარაშვილს და ბევრს კიდე. მაგეთა ხელი ჩამოთვალა. მაგრამ აი რა არის, საინტერესო იქნება ექსპერიმენტი რო ჩავატაროთ. აი როგორი გამოვიდოდა მაგალითად ხელოვნური ინტელექტის მიერ დაწერილი ცნობილი რომელიმე ქართული სიმღერა. ოღონდ ჩვენ შევასრულოთ. აი ვითომ ხელოვნური ინტელექტები ვართ. შეიძლება? სადოთ? შეიძლება რომ სადოთ. სადოთ? ნახოთ რა გამომდის. რომ დავინახე გამალებიც გერდა გული ახლაც მახსოვს როგორია ის პირველი სიყვარული მასზე ფიქრი ადვილია გადმოცემა არის რთული თვალმა თვალი დაინახა ვიგრძენი რომ იყო ბედი მასზე ლამაზ ქვეყანაზე მე მართლავ ვერ ვინატრებდი ოთხი რამე მინდა ახლაც სხვაზე არც კი ვიფიქრებდი მიდი ჩამოთვალე პატარა გოგო და პატარა მთაც მინდა პატარაც ამინდა პატარამზე პატარა გოგო და პატარა მთაც მინდა პატარაც ამინდა პატარამზე მე მაშინვე გამოუტყდი მას მოადგა წრემლი თვალზე თვარი შუქზე ფშეირნობდით მხოლოდ ორნი მთაწმინდაზე ჩვენი სანა ბედნიერი არ ვინ იყო ქვეყანაზე აღარც ზე და აღარც თვარე ყველა ფერი თითქოს კრება პირველი სიყვარულის დარჩა მხოლოდ მონატრება სურვილი მაქვს მხოლოდ ერთი ნეტავროდის ამიხდება პატარა გოგო და პატარა მთაც მინდა პატარაც ამინდა პატარამზე პატარა გოგო და პატარა მთაც მინდა პატარაც ამინდა პატარამზე პატარა გოგო და პატარა მთაც მინდა პატარაც ამინდა პატარამზე პატარა გოგო და პატარა მთაც მინდა პატარაც ამინდა პატარამზე ახლა დროა სტუმარი წარვადგინოთ, ჩემო მეგობრებო, ჩემო კარგებო. დღეს ჩვენი სტუმარია
ქართველი მოჭიდავე სხვადასხვა სახეობებში, მრავალგზის პრიზიორი, მწვრთნელი, კომენტატორი, მოკლედ ყველა გაგებით მაგარი კაცი და მაგარი ადამიანი, ალექსი დავითაშვილი. მადლობა ბიჭებს, არც ეს ჟღერადობა თქვენთვის უცხო. და მინდა გითხრათ, მადლობა სტუმრობისთვის, ბატონო ალექს, შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ ლას-ვეგასიდან მოხვედით ჩვენთან და რო გითხრათ, რა ხდებოდა იქ. და რასაც გვეტყვით, მაყურებელი მიხვდება თვითონ პირდაპირ ბატონობაზე, რატო გადავედი. ჯერ მოგესალმები დიდი სიყვარულით. ძალიან მიყვარხართ და ყოველთვის უყურებთ თქვენ გადაცემას. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ მაყურებელი. რა შეიძლება პირდაპირ რა 27 საათი ჰაერში ვიყავი და გზაში ვიყავი და პირდაპირ აქ მოვედი ამასაცმოვე. ოქრო ხარ. რა ხდებოდა იქ? სოფლიო ჩემპიონატი იყო ვეტერანებს შორის. და? სოფლიო ჩემპიონატი იყო ვეტერანებს. და? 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 შენი ვერ გამოიდა ყველაფერი. მივესალმოთ ჩვენ ჩემპიონს. ესე იგი არის ჩვენებ, ხო? არ არის, ეს არ ვიცი. ესე იგი ალექს ბატონო, ბარემ რო დავაზუსტოთ, ეს პირველად მიიღეთ მონაწილეობა მსგავს ჩემპიონატში და პირველად გახდით თუ? არა, ამერიკა კარგად თამაშდა სტილი. 2016 წელს ვიყავი პირველად ამ სოფლიო ჩემპიონატზე და იქა ჩემპიონი გავხდი და ეხლა ჩემპიონი გავხდი მერვეთ. თან ყველაზე ძალიან მინდოდა რომ ეს მერვეთ გამხდარიყო ამ სოფლიო ჩემპიონი, იმიტომ რომ საქართველოს რვაგზის აბსოლუტური ფალავანი ვარ და რვაზე მინდოდა. ხო რა, გადარო. მე რაღაცა ცოტა კულისებში გავისაუბრეთ და თქვით რომ ესე იგი 10 თუ შესრულდა რაღაცა ხდება, ხო? კი, კი, ძიგაროკანოს თას აძლევენ ათგზის სოფლიო ჩემპიონატს და რა ვიცი, ათ თუ მოვიგებ აქ მოვარ პირდაპირ თქვენთან. რასკე თუ მო თუ ზე არ დადგა ჩვენ, რასკე თუ მოვიგებ. შეთან მიმართებაში. ჩიტოვიშთან ისე ის ერთად სანამ წავიდოდი შეჯიბზე დაუძახეს რომ დალოცევ ეს კაცია, ჩემგანს უნდა ლოცვილა მაინცვის ჩემპიონი გახდებაო. თქვა? აუსრული, აუსრული. ენა რას ლაპარაკობ კაცო? ენა კი არა, ბაჯაღლუა. ენაცვალი, აბარა, მითხარი ხლა ეს ტურნირია დასალოცვება. სავსია შრომა, გარჯა, აი დღე და ღამე ვარჯიშები, ამბები ისა და რა საპირებ, როდის უნდა დაოკდე? აი რამე გაგადაწყვეტე. როცა შენ მეტყვი დაოკდიო, დაოკდები პატარა. მაინც ხშირაც უეს. სუ თავიდან საიდან გაგიშთა? სუ ბავშვობაში რო წავიდე. აი ყურე, ბავშვობაში ჩემი ძმების ჭიდაობდნენ და მაში სუ სხვანე რო დავინახავდი რომ ვიღაცა დიდი სპორტსმენი იყო, სუ სურვილი მქონდა რომ აი ესეთი კიმანოები ვცმოდა, აი ესეთი შავი ქამარი მკეთებოდა და რა ვიცი, სურვილი მქონდა და მე მგონი ვასრულებ რა. შეგენაცვალი აბა. ალექს ბატონო, ესე იგი გიჭიდავიათ, ქართული ჭიდაობა გიჭიდავიათ, ყველაზე საყვარელი სპორტი ჩემ ცხოვრებაში. კი ბატონო, ძიუდო, რა თქმა უნდა, სამბო, სუმო. სუმო. ერთადერთი სპორტსმენი ვარ, ვისაც ყველა სახეობაში ოფიციალური медаლი მაქვს საქართველოს. ნუ არენერ. მერე ბერძნულ რომაულმა რა დაგიჩავა ბარემ ეგეც მიგებატებია რა. არ მასწავლეს და. ჩოხა, ჩოხა არაცია, ჩოხა ქართული, ჩოხა არაცია. საჩამავლო ხედი სა. ესე იგი ალექს, ამჟამად როგორც უკვე აუშე ვეტერანებში გამოდიხართ, ხო? და რა სიტუტ კაითაობა მოდის? სხვადასხვა კაითაობა მოდის. 30 წლიდან იწყება და მე მგონი კაითაობა მოდის. კაითაობა ხო? ჩემო პაატა 4 ეხლა ვიყავით 25 სპორტსმენი წარდგენილი. ბარემ ვიტყვი ამას თქვენი ეთერიდან. 4 ოქრო ავიღეთ, 4 ვერცხლი და 4 ბრინჯაო და მეულოთ ბიჭებს რა. ამდენად 1450 მონაწილე იყო და 72 ქვეყანა იყო წარმოდგენილი და მე მგონი არ არის ცუდი შედეგი, ხო? მე მგონი კი არა, რა მაინტერესებს, იცით? ამაში ასაკი ანუ ვეტერანებს შორის ასაკი არის შეზღუდული, ანუ შენ მაინც აღარ გიწევს და რა? არა, მაინტერესებს ახარო დავიწყო ვარჯიში 30 წლიდან ზევით.
20-დან ზევი. ანუ შეიძლება 90-ის. შეიძლება 200 წელზე. ხო და მაგას ვარ გქვი, რო დავიწყო ვარჯიში თქო ვეტერანებში მაინც გამოვა ლაცი. დაგვიანებული მართლა არ არის, ეხლა გაქცინდა. ხშირად მიყავთ ხოლმე ჭიდაობის ტრანსლაციები, ხო ასე? აი მე ხლა გეტყვით ერთ რამეს და დარწმუნებული ვარ დამეთანხმება ნიკოლოზი თავისთავად. ბიჭი, მაგრამ მაყურებელი ვინც ამ სპორტში შეყვარებული და რაღაც არც მეგულება, რაღაც გარკვეული პროცენტის გამონაკლის გარდა ეს არის კიდე სხვა რაღაცა სანახაობა და სასმენი. ეს არის რაღაცა მერე გორდება ამ ინტერნეტში საოც. ეგე ვიდი, აი როგორი გულღია და ნაღდი. ხო და ემოციურად და თითქოს ხო იქრო ხარ რა, შენ მონაწილეობ. აი ოღონდ მართლა რა, რომ მიმყავს იმ მომენტში პატა არ მახსოვს რა. ხო. აი ბევრჯერ სახლში რო ყოფილი ვარ, მარტო მიყურებია, ერთხელ ტელევიზორი გავტეხე კიდე. მართლა, მართლა, აი ბიჭებიც რო ბორებზე მყავს და რომ იმყავს სავარჯიშოთ, იქაც რო უყურებენ, ეს არის ცლებაო რა. ხო არა. ანუ მართლა პირდაპირ ერთეში ხო შევიგინე კიდევაც რა. ვერ გეთიშება რა, ჩართო. აი აი იმდენად შევდივარ შეკითხო, გონია რომ იქ ვარ, არა და ამ დროს ტელევიზიაში რა. ხო, იმიტომ არის ერთი დღე რომ იმყავს ხოლმე რა. მეტი არ მივდივარ, მივდივარ ხოლმე ერთ შეჯიბზე ერთი დღე და ისიც ვიცი რომ უეჭველი ჩემპიონი გახდება, ტყუილად არ მივსულო. და იმდენად ემოციურია თქო რა. აი იმ დროს როცა დაუშვათ ჩემპიონი ხდება ჩვენი მოჭიდავე და იგებს ამ დროს გონია რომ ალექსის ხავს წაქცეული თანაწამყვანი ვიცხავს და ის ურყავს ხელს გამიჩ მოგებული. კარგი, ეხლა გადაცემის ნიკოლოს, ალბათ მაინც ჩვენი გადაცემის თემა არის ისეთი, რომ რაღაცა არ არსებობს, ისეთი რამე არ მომხდარიყო, თან შენ კარგად ყვები, გაქვს შენი გემრიელი მანერა მოყოლის და იქნება რამე გაიხსენო ისეთი საინტერესო, რამაც შეიძლება რომ გაგამხიარულოთ ამ დაძაბულ პერიოდებში ხოლმე, რასაც რომელიმე ჩემპიონატი ქვია ნებისმიერ. წონის დაკლების პრობლემები არ აქვს ხოლმე? ეხლა უყურ ეხლა. ისე შეკითხვას და მის ცხოვრებს ამ კახერკაც რო არა და მაშინ რამდენი ხანია მედაშიაც ხო არ ავსვავ, მაგრამ ვეღარ ვიკლებ რა. თუ მოვხდი კახურ სუფრაზე, არა აღურსკენ ქართულ სუფრაზე. მე და ალექსი ბატონმა რო ერთად ვიქეიფეთ მაშინაც ამ წონის დაკლების პროცესში ვარ რომ მითხრა რომ ლასვეგასში ვიდიო და არ დამილე არა 10 ლიტრაზე მეტი არ დაულებია, იმიტომ რომ ვერიდებიო მითხრა 10 ლიტრა და 1 ბეჭი შეჭამა. 10 ლიტრა და ცხარ ნახევარი. ცხარი შეჭამა მარტო დიეტურ პურის გარეშე, პურის გარეშე რო. შენ აუცილებლად თუნდაც შენ ისეთ ხართარი ჯეკი ჩემოჩიტოვიჩი რო. ჩემი დაინახე კაცო იქა. არა ჩანდა ჩიტოვიჩი, არა ჩანდა. ბატონო, იმაგინაზე სუმოჭიდავეები ის პატაშო. იცი რამე და ამასინაც ვიყავი ქართული ჭიდა გელაბერუაშვილი ვახსენოთ, კაი კაცი. მოვიკითხოთ მიმყავდა ხოლმე ნიკუშ რაღაცა პერიოდი ქართული ჭიდაობის ფალავნობა რა. ყველაზე პრესტიჟული ჭიდაობა შეჯიბრი. გია იყო, გია უნდა გავიხსენო თელაველი კაცია წმინდაშვილი. წმინდაშვილი, ჩვენი მეგობარი მოვიკითხა. სხვათაშორის აბსოლუტური ფალავანია ეგ სადა წელში. კი ბატონო, რაღაც პრობლემები აქვს, მეთმა კარგად გვანყოვეს მოკითხვა. ულამაზესი მოჭიდავე იყო, ძალიან ულამაზესი მოჭიდავე იყო. იშვიათი მოჭიდავე იყო ეგ. ხო და აცხადებენ, რის თქმა მინდა ეხლა შენ საუბრობდი რა, იქ მილიონი საჩუქრება. უყურებს ეხლა და გამოაცხადეს, რომ პირველ ადგილზე გასულს გადაეცემა 2000-იანი ბინა, მეორე ადგილზე გადა 50000, მესამე სულით გატაირა კაცი. მე რო ჭიდაობდი, ცხვარს ვიგებდი ხოლმე. მეტი არ გინდა, უბრალოდ რამოდენად ცხრები მაქვს მოგე. ესე იყო, ეგ იყო მთავარი ამბავი. წინ წავიდა ეხლა. რამდენი წელია მე რო მართლა ეს დღეობების შეჯიბრებები მეჭიდავა, მართლა მილიონერი ვიქნებოდი, ერთი 8 წელი ვერავერ მიგებდა და რა ყოველ შაბათ კვირა კიდე და მოზვერი პარასკევი შაბათი კვირა ამ ქართში და კახეთში სუეთ ხრები და ისერია და რომ ეჭდავა კი შევაკუჩებდი რამდენ შევაკუჩებდი. არა ის სხვათა შორის ერთადერთი მას გავიხსენებ, ჩემო პაატარო ფალავნობა ჩაატარა აცხონებულმა ლევან თედიაშვილმა ერთ-ერთმა უსაყვარლესმა ადამიანმა გაანათროს იმ ქვეყანაში და პირველ ადგილზე იყო ნივა, მეორე ადგილზე იყო ვირი და მესამე ადგილზე იყო ცხელი. ნივაში როგორ მახსოვს, გადაიხადეს 2700 დოლარი ნივაში, ცხენში 3000 დოლარი და ვირში 300 ლარი. და მეორე ადგილზეო, რათა თამაშებო, ლევანას რო უთხრეს, ლევანის და რავი კახელების პრესტიჟი უნდა ავწიო. ადრეობრივ ცხენის ძალებით მოდიოდა მანქანებიო და ეხლა ვირის ძალებით იქნება. სხვათა შორის
ვირი არ შეხვდა კიდე კაით ორი არ მეტყოდნენ რა კახელი ცახარის ვირი წაბაიფალე. ნივა შეხვდა მას. მაგ ერთი კითხვა არის მნიშვნელოვანი. დედალი იყო თუ მამალი ისი? აი ერთი საგარეშეელი საგან უკიდიათ და ის კაცი ისდა იქ წინა რიგში რო ისა ვინც მოიგებს ორი ვირს როგორ წაიყვანენო გაიო და იქ ისდა ბოლომდე და ამ დროს აწიეს და გრანჩე როგში შესვეს და ისე წაიყვანეს ვირი. მაიც მოგებული მოგებული. მარა ხო, მაგრამ ეხვე წემოდა მეორე ადგილოსანი, ეხვე წემოდა მესამე ადგილოსანს რო. ცხენში გამიცვალეო რა. მაგარი. გვარდა სახელებს არ ვიტყვი რა, მეორე ვიჩინოვეთ ციცი. კი, რა თქმა უნდა, კაცო. კარგია, მოჭიდავე ხო ცხრებსა რო თუ გესმის ხმა ბა, ესე იგი მოჭიდავებოდის ამ წხემსი, ან მოჭიდავე. არა, ფათაშორის ცხრები მოგებული. ფათაშორის პირველი, მეორე, მესამე ფალავნობა რომ მოიგეს თუ ცხრები ფათაშორის მესამე ფანავნობა რომ მოიგი ახალი მაქანა მაქნაკიდი და ესე რომ შემომას ვეზე და რომელი ხათფეთკი შეიბალეშკი და ერთ ბაცია მე უნდა ეგრევე გადავა გადაუგდე მაქანაში არ ჩავწირა ხო ახალი ახალი მაქანაში გავიმედი არა იმის შემდეგ ნივა ნორსემიო რა მაქ იმის შემდეგ თამაშდებოდა ხო ესე ხო სამი მაქანა მაქ მოგებული ნივა მოვიგე ნორსემი მოვიგე ოპელ ვექტრა მოვიგე კიდე რა მოვიგე რა ვიცი რაც მანქანები გათამაშდა მაგრამ ჩემ დროს მე ვარ იმის შემდეგ იყო პორშეები ბინები და ისინი რა ვიცი სახლები რა ეხლა იქნება ყველაფერი 8-ვაზე რო დასვი ეგ დიდი ამბავია აი 10-მდე ავიდეთ ისე ხო არ მოუვიდათ იმას ახმეტაშიო სტადიონზე ფეხბურთის თამაშის დროს რო ორი ის კომბი თამაშდებოდაო და გავსებულა ხო იცი კონდა ერთი დირექტორს მოუგია და ერთი მოადგა ფათაშორის უყურე ფათაშორის ყორი ეს ოპელ ვექტრა რომ მოვიგე მეორე ოპელ ვექტრა თამაშდებოდა კიდე მაყურებელზე მართლა მართლა და მე რო მაგალითად ერთი ბილეთი ზედმეტი მეყიდა ჩემი ძმა მამა ჩემი და ამად გვერდზე ვინც ის და იმარ მოიგო ეხლა როგორ დააჯერებდი ხალხს რომ ეხლა ეგეც ოპელიცო ჩვენ მოგვეგო რომ აი ჩაწყობილიაო რა და მოიგო ამის გვერდზე ვინც გენაცვალე შენ პირველ რიგში მე მითხრა რომ მადლობა გითხრა ამ ხელა გზა რო გამოიარე შენი მეტაურობით ყველას ვინც თქვენ სფეროშია ყველა ბიჭებს შენი მეტაურობით იმიტომ რომ დღეს შენი ახალია ცინცხალია და თან ამ წლებში თითქოს სიცოცხლე გისურვო მიხარია რომ მეგობრები ვართ მიხარია რომ კარგად ხარ და მოწოდების სიმაღლეზე ხარ და თან ასმაგად მიხარია რომ კახელი ხარ და რა მინდა იცი გითხრა ჩვენთან როდესაც მოდის მსახიობი რამე ლექს ვაკითხებთ მომღერალი მოდის თხოვთ და რაღაც სიმღერა შეგვისრულებს ხოლმე ოღონდ ჩიტოვიც არ მაჭიდაო ეხლა რა აი იქნება რომ ერთი დააწვიტე და დავისვენო ჩვენს ოღონდ ჩიტოვიც თუ შეძლებ შენ შენ მაინც ბაშიაჩუკის გენის ხარ აბა ბიჭებო რაღაცა ნაბანავები ხარ ეთქვა აგუაფუებული გაქ ხა ახალი შამპუნი მაიტარა შემადაია რა ქვია არიცი არა რა აბა კარგად დაგიქენდი შოლდერ შოლდერს ო ეგარი ეგე როგორ აფუებული მაქ ხედავ ეთქვა მეორე მამივიდა რა იბარტყა ვერცხალმა ძლივს გამოიძლე მუდეს აკეთებდა. ამაზე თუ ვერცხალი არ ჩამოაჯირო, ზავი ასე უნდა გულწოთ იქდეს. გიხდება. შიდაბაში ჯიგარო. აბა, გაგიმარჯოთ ხალხო ახალი ულვაშებითა.
გაგივარიოთ ხალხო ახალი ულაშები თავ. ო! გილოცავთ მართლას, კიდახავდა მომისა. რა ხდება, იუ! გილოცავთ დღევანდელ დღეს მრავალს დღეს არის სულ кай ამბავში აგვეღნიშნოს მართლა ეს შვედიერი დღე. გიროცავთ, გიროცავთ, რას მოუჩინებ კაცო ამ ხალხზე ერთი? მე ის ზამი არიწოდი მაგ შე დღეს რა დღე არის? ამ ყველა დღე არის. რასულოცავთ, იგი 1908 წლის 14 ნოემბერს. ანუ დღევანდელი დღის წორდ ალბერტ აინშტაინმა დაადგა ნათელი რა გაიგაცი იყო სინათლის კვანტური თეორია წარმოადგინა მე აჩებეღებ თუ წარმოადგინა ეს მალოცინებ ამ кай ხალხს ერთი ვერ გავიგე მე იცავი დალების მიზეზი ხო რა ქონდა დღეს რა ფერიცი ხოლმე უაჩქარდები ეკახები კაცი ო როგორ არა ქონდეს მაგრამ თავარი არის ჩინა მარო მდილიდან ჩაეკეტა მარანი მოდი დაჯე კაცო დაჯე ამკალით ვიცხ. ჩაიგდო გასაღები ჩასაგდებ ადგილასა და წავიდა დედამისთანა. მაიგონა ახლა ჩურჩხელები უნდა ამოავლო. გვიანობამდე არ მოვალო. დედა ვიო, დედა ვიო, დედა ვიო. მოუკუტე ჟანგარა ზამია შენა მომხველია აღარ მომიდა საჭი. რაღაცა გვაქვს მოსაფიქრებელი მაგრამ იმ ბორტოჩკა ვიძახდი თავიდან ცოტა დიდი და ჩიტოვიჩ ო სადა აგა გარდიო ვაში გიძანე ეს ვიმოსურადა რიები მოუტანია მაიდავიო ცოცხალე დაკაურობა ბედა შენ გაგახარა ჭირბა აა შიგი გამიმგურია გვერდები რა ჯიგი რა მაგარი ფაქტიურათა ფაქტიურათა მაიდა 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 ო, ამ პროსოდი შანსები შენ მაინც არ იყავი და დადი ხო, დადი. თარაზულად დადე ეგ თემზი. ე დაინახე, არ არის რამზესივით გახვეული. აბა მაგიდა და. დიდი ამა შენ მიხედე. არ ხო? ფაქტიურათა ხსენელი მეგვეულინა რა. ო, დავინახე, დავინახე, მარო რობიდიო და ეგ როციტელ ტუბლემ ჯაიძრემს ხოლმე შორგზაზებით ის ესე იგი ეგრე არ არის. რავი დედამისთან წავიდა მაგრამ შენა და ჩემცოლ ტუფლებზე რა თაკვირდებიეთ რომ დაგიშა ძითელია და ჩაასწორება მე რა ის კი არა რა ქვია დაასკი კაცო დაასკი მის ამაგავარჩე მიდი მიდი აბა აა მე შუჯი მე ვიცი საბაგას როელი გაჩედი გოუშ ხელი ის ვიდა ეგენა ძვალი კარგი რამია რა აიცა დაიცა რა ჯერა საქმე, მაიტა სტოპ ეხლა დაიცა. მიდი. ჯერა ეხლა რეგიონალური ამბე მოვილიო და მერე კარგა ისა დაბარგაზე რამე უცნაურათა მიდი, აბა კოლა. მე დავიწყებ მანქანაში და დავასხა. მოიცა კაცო, ერთი წამითა რა, ერთი წამითა. ჯერა გამოუცდელი ბარტყი ხარ შენა. პირველი ეს ეგრევე ვერ დაგავალებ შენა. აგე ჩიტოვი, შენ წაიკითხე, შენ ნელერა გავწქვენ. მიდი. მადლობა შემო ბატონო მიხეილ ასეთი ნდობიზამ. მიდი კაცო, ნუ გაიგე. მიყურია ხოლმე შენ და რაფერი დაისწავლე ესე იგი. ესე იგი ზურგდიშიო. ახალ სოფელში გიგანტური გოგრა ჩხილებში ყახი გამეიყვანა ერთ მაყოჩახმა კაცმა. გაკეთეთ სხვა უახლა სურათს რა მხელ არის. 735 კილო არის. შიგინიდან ესე იგი რო გამოჭრა, კაი ოროთახიანი გამო, არა? ო, გამო ალბათ. ესე იგი 6 კილოთი აჯობა, აბა შემაგოგრა. ესეთ ყუები ერთი. აბა განახი სად არის? გოგრა გამიზნებ და მე ძამია, რა ვერ მიყვარს ხო ჩემ. სულ შეჭამი, სულა. ო, საღამა. მამხრებს რო გადგა ეგრა არის. ნაკლები ხო არა გოჩა შინა. ხო მაგრა უთხარი. აა, ოღენ ხა. არა ბიჯო. ო, მაგარი ხა რა, ბიჯო. ო. ხო არ მოვამარო ხა. ამიდანდება სა ხო მოვასწრებთ. მიდი კაცო რომ მოვიდეს თუ დავლიე მე ფეხებს არ ამგი. მიგარი ხა. ნუ გეშინია ეგა თორედანე მაინც არ მოა. ღამის თორმეს თუ გადააშორა, მე მერე ნახე შენა. გოგრად გადაგცევა და მოუგებ ზომებში მაგრამ მიდი წაიკითხე შემდეგი ამბავა შენა მიდი ხა ო დაიწყო არი ნერვიულო ვიყევი ნელა ო დაიცა
63 წლის კაცმაო 400000 დოლარი ღირებულების ყველი მოიბარაო ბიჭო. ო, ეგრე. რა ბავია ბიჭო, როგორ დაიჭირეს ნეტა? როგორ დაიჭედე შეშობელცა რო ხაფანგითა? ხო, ყველი დაუგეს და გება ეთო ბაბა, მაგრამ როგორ დაიჭედე მაგას? არა, მამხედე რა მეიყო, მეკეთქვი ზუსტად ზამია, პოლიცია მცხელყალზე და ხომზე მიაგნო. აჰა. რაზე? ხომზე. აჰა. დააკლამდეზე და ისე ბოდიში მამითხვია და რამ გამოაყველა ეგ ამხელა კაცი ერთი რა. რაც უნდა დამდენი ყველი. ეს აბა უჯო, აბა ვიო, ვიო და თო მე პატრონე შრალი ვერი და ძროხადაძელი ზუზუები. აბიო. მაგას სადღაც ვიდი უმაღლა 200000 დოლარი შადის ქვილს ეგრე მოპარული. უეჯველი. არა შეფეხება ნურა ზოგდენ ყველა. ო, ეხლა აი ეგრე იქნება. აბა ვიო, მე აგე 3 ლიტრა ნუდი და თევზი წამოვიღე ჟმოტიზაურას მაღაზიიდან და იმას ამდარდობდა. მაგ შობენს აღმა კიდე ამოდონა ყველი წაიღო. დაიცა და რას ამკაცო ეს არ მომპარულია შეშობელ და შობოშენა. არა, ნისია ბიჭო, ოღონა ჯერ არის ისაურა, ვეტყვი მე საყაბოთი კიდე და თო. იგრანტი ჩამოშევა როგ აღაისწორე, შევაიუნო ვირიშულო. ატევა არ ვიცი თორება. შარში არ გამღიო შენა, კარგი ხო გადავაღოთო ამ თემასა. შენდები ამბავი ერთმა ამერიკელმაო. აი ხედე, მე ვკითხო შენაც იყურები. ერთმა ამერიკელმაო, სამიყურე ხალბაო აბაზანაშიო პიტრონი იპოვა რაიპოვა პიტრონი ე შრანგირუა რა დიდი ო აუ ტეხია დედა მოუა კივილი ყოლაო აი მი დედავატი რა კივლებდა მე ვერც შეხვეოდა რა გინდა აქაო რას მიყურებ ტიტულ არ გინდა ხიაო რა გინდა შეჩემისა 10 მეტრიანი გველი რო დაგხვდეო აუბორიაში რას იზამ შენა რას ვიზამ ჩაო ალბათ არავი და ულა ო ჩაიერა ეს მაგრე არ მოკაცო მე იმ დღესა ვიპოვე იმ დღეს აბაზანაში გველი მე ადამიანი იქ იყო სვარა კაცო აბაზანაში ჩემსა კაცო მეუნები გამოგამეთრიე მალე არა ოფის გამიშრალებ და გამოვალო. ჩემჯინაზე აკიდა გაიგე? ე მაგამები და დასგოული ზამვარ მე ზამია ყველა დაიrat. ჩემი ზიდა თუ ყოველთვის დაბანებები მოდი ჩემ. მოდი ახლა მე გავაგზელებ ზამე შორს არ წავალ ცხოველთა საყარო და და გეტყვით რომე თბილისის ზოოპარკს შეფარებული დათვები თამარი და დალია. ვინა? ვინ თამარი და დალია? აა, სახელი. დათო შეკვირე ეგრე? თამარ, კი, თამარი და დალია შვეიცარიაში გერბზავენ. დღეს ჯერები შეგუჭებსალოც ამზა თამარი და დალია. დალია, რაღაცა რა დალია, ხო ხედავ რომ დაუდა მოხარი უკვე კაცო. რეშიცა. დასასვენებლად წავიდნენ ეგენი კოლა. ო, ალბათა. ო, ეგრე იქნებოდა, აბა მა თუ სულ გადავიდნენ ვითომა. რა თქოს სუიცი ჯერეო ჩავალთო ჩვენაო მიუხედავთო მე ვიხედავთო თუ მე ვეწყეთ ვერ ეწევიყოთ ბელემსაც ზურა მე ხედავ შენა ისე რა ქონდა საწუწუნო ვერ გავიგე საჭმელ სასმელი უბაზო ქონდა და ზახლი თბილისის ცენტრში მაგიდე დაცვატინე მაგის ო არა ბიჯო არა ზოოპარკელები თბილისის ზღვისკენ გადაიყვანეს გაიგე შენა და ეთყობა ეგ არეობას ვერ ეგუებიან ვერ აიტანეს აბაშია საქმე ნეტა ბიჯო მაგა ჩაურთხა ის რო დააკვირდი ახლა მაგე შეურთხა ვიზა კონსულმა და მე აგერო აგედი ვარ ბიჯო აკრე ბიჯო უცდი აგერი რო ის გაყარს ხტერა გაუჭირდებათ იქა მაგათა ენის ბარიერი ექნებათ პირველ რიგში არც ინგლისური ისია და არც გერმანული, არც შვეიცარიული კიდე. ო, ცოტა უჭი. დათვები მალე. ო, დათვები მალე. შენს დალიე თორე, შენც უბერავ ცოტას, ხო ხედავ, მიდი მალე. აი გაუმარ. ბიჯო, შენ რო დაგავიწყდება ხოლმე, შენ ჩემის გადაგრეულო, შენა, არის ცირო ღრიანი საერთაშორისო ენა არის. რა ღრიანებს მე ვერ გავიგაცო. რა ახლა ვიგო. დავლიო ახლა მეცა თორე, შენ დაგონია მე რა აი. გადავიდეთ შემდეგ ამბებზე. მეცნიერული კვლევი თანახმათა დედალი ზაღლები უფრო პრეტენზიულები არიან ადამიანების მიმართაო ვიდრე მამლებიო. ხედავ შენ? ეს ჩემს კორესპონდენტი ნახე როგორ აითვისა უთიმა ხედავ ა? კი აღარ ვაძლევს ლაპარაკი რა შევარდა ნიუსებში. ვიძახე შენა? ვიძახი მე? ო. რო ვირზე კარგი შინაური ცხოველი არ არსებობს. მაგარია ვირიგი. აბა არა ვიორა. ჩემი ზაღლი მე ტოზიგია. უივე.
ამათა ძაღლების სახელებიც როგორი აქვთ? ტუზიკია რა არის? ტუზიკა, ვიო, მოფერები და ტუზიკია. ხო, ატუზული იქნება. ხო, მამალია, მარა მე არ მაგზოზო, მაგისგან ერთი დეცოცნოს რამეზე. ამას რატო მაჭმევ, იმას რატო არ მაჭმევ, რატო არ მასეირნებ, ეგი, იგი. ამ შემაცოლმა კიდო შემჭამა. ძაღლებიო, კაცო, ძოლი რაშუაშია. ო, გეუნები, ჩააყოლე, ჩააყოლე. დედალია ის ძვიო. აჰო, იმართალია ხო იცი. მამარს გვარმები ყავდი ძოლებს, აბა. შეკრულები არიან ეგენი, ესე იგი, იმ დღესა ჩვენი სეტერი როა. ხო. ლედი. ხო, გაგა. არა კაცო, ლედი. ძაღლებიო. ხო, გვარია ეგა, გაგა. ეგა და მარო იყვნენ ღობესთანა. ამიგდით ეხალა ყური ნახე. რომიველი ეგრევე დაშორდნენ ერთმანეთსა. აი აშკარად რაღაცას ამბობდნენ ჩემთან. უეჭველ იგეთი სახეები ჰქონდათ, განსაკუთრებული ლედისა, კუდი შეწეული ჰქონდა, გაიგე და აი რაღაც. მე ვერ მოგარი ძამია, ყური რას ლაპარაკობდე? ჰე! ოხერია ლედი, ეგრევე კუტუზე გადავიდა, ვითომ არის ლაპარაკი, გაიგე? ამოცხე ჭიტრაკი გადავაგდევი ნახში ეგრევე. ლედისო. არა, მარუს. кайга чедия газаве рацгас гуатквев раიცი ზვიო ახა ლედია ხარაკი ვიო ავა ჩერიტინო ახალაგა შავაგიროთ მარო ხო იცხებ აბა დაუკვიდები ონი ხიდან შახედი ო ჰა გაძმება ეს ნუ დიდა აღარ იმარგებს მე რა ვიცი ახლა გავცხა თევზი ბარემა რაღა უნდა გავცხა თავიდან დაიწყე შაჭმა და ახლა რაღა დაჭკა ჰა ვიდეო მიდი თან აეხლა ეგეთი სუფრაზა საძრეძოლოებიც ხანერი უნდა ხო იცი? ო, მარ ვიცი. ადრე რო იყო ლუდისა, მაგრამ. ო. იცი შენ ეგეთები გახსნა? რა ზნაო ბიჭო? კარგი ნუ გააკეთე საქმე. მიდი არ თვიცით, ა. გიხრა. მიდი, მიდი, ა, გაიწე. ლექსატა. მიდი, ა, მიდი. ლექსატა გამოუშვა. გამოუშვიო. ო, დავიწყე მაშინა. მიდი. ამით იმ კაცს გაუმარჯოს, რომ გამს გაზის ბალონსა. ხო. სიმამ მერსედეს რო ჩუკნის. მამას მეტროს დალონსა. დაუარჯო აბა გორი. დედა და პირსელაც მალე. მაგარი არა, მაიტა მიდი კიდე რა. მიდი კიდე რა. კიდევ თქო. მიდი ერთიცა. ამით იმ კაცს გაუმარჯოს. ხო. თან უკლებლი ყველასა. ხო. სიდედრე ვენახს რო უწამლავს. მე ვერ მკიდე დედასა. ო მაგის დედა. ეგენა და ამიყვარს ამის კოლექტივი. ვა მაგალია. შენ აღარ აგონია რომ მე და ჩიტოვიც გვაჯოგებ, ა? კი, რა თავითო მაგ. ეცები ვართ მაგაში. რათა და დაგვიგდე ეხლა ყური? მიდი აბა. მაგ ყველაფერს სიმღერით გავაკეთებთ. თქვენო? არა შენა. ე როგორ დაბნეული ხარ, აუწი, მიდი აუწი. ო. ა, აბა, წავი, დაადე, ბიჭო, და ოგო კატასავით მიახდი შენა. ერთი ვერ გავიგე, იქნება ერთი ლუკმა დამიტო. კი, ეგირე პარმლიმა ის მაგა. ბიჭო, მიდი გავუშა, ახლა მაისმინე კორაკა, ხო? წავიდა. დაცხედ მიდი, აბა. ბუდი სადღეძლოები, აბა, ე. ლუდით ისეც მოცავ, ღვით რო ვერ ვამბობ, ბევრს რომ ვიფიქრებს და თანამად დასახავ. ლუდით გაუმარჯოს, ისეც კაც შევამოყო, დედის პესიას რო სიკეთთან დახარჯავს. იმ კაც გაუმარჯოს, სახკარს რომ გაგიდის და მერე იმ ფულით მანქანას დიდის. ახალი ჯიპით რომ დასაობს გზაზეო და ბოლო მოდელი გადაყავს გაზზეო. მიქარად რად მჭირდები სუფრაზე თუ არ რიგნები იქაც არავის ჭირდები. აგარი ადრე გებარ რატკიდა Ganga priya, Ganga priya. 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 Ganga pri
იმ კაც გაუმარჯოს შანსებს რომ არ უშვებს სკაიპში რომ ზის და იქაც რომ ზას უშვებს იმ კაც გაუმარჯოს ფორმარის რომ ალავს ორს რომ არ დაკლავს და შუმათ რომ მოწამლავს იმ კაც გაუმარჯოს ვინც ყაროს ჩამას მას მარანში შეგიყვანს და ყავას დაგისხამს რომელსაც ასტუხი კიდი აკელზეო ხოლონ მაკაცები ორივე ფეხზე ვითასამ სარკა იზარდე ასეთი რად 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 აღა ლუდი თუნდა გადრეგზეო ვინი ხომ ირსი არახა დადგა ჩვენს გადაცემაში ის ნანატრი დღე, როგორც იქნა ჩვენმა სტუმარმა მოიცალა ჩვენთვის და დღეს ჩვენთან ერთად თქვენ გაგაბედნიერებთ საქართველოს ყველაზე მოკაშკაშე ვარსკვლავი, მუდამ სკანდალური და რეიტინგული უბერებელი სურა გირამელ მოდიში გია სურამელაშვილი! მომძანდი. აი აქ ნახე, სად უნდა დაბრძანდე, ჩემო კარგო. ეს რა არის, მასვენებთ? არა. დამჯდარი უნდა გაგასვენოთ. და მე მომიგორე ამ მოდას. ა, უყურე 30 წლის მე. კი, და დამჯარი, ხო რაღაცა ხო იყო ადრე. მე მინდა რომ დამჯას ასვენებენო. შენ ყველა მისოდეს. და მიკროფონის ფორმის კუბო. აქ აქ მოგონილი რო არაფერი არ არის. მანა მოვკდები მაგასაც მოვიგონე. ალო, სახში აქ ახალ გევარ აქ. უყურე. მე ეჭვიანი. მოგონილი არ არის შენ მეგობრებო, მე მართლა მეგონა რომ რაღაცა ვარსკვლავობის ამბავი თურმე მართლა ვარსკვლავობაზე გვაქვს, აქ პრეტენზია კი არა გადამეტებული. მინერალური სასმელი და კონიაკი. ჩაი. აჰა. გამორთეთ. ჩაი და მინერალური არ არის რაღაც. ხო, ის ძირფასი კონიაკი. რა თქმა უნდა, აბა გვეკატრება. როგორ გამოიყურება თქვენი აპლოდისმენტები? 85 წლის ასაკში ასე გამოიყურებოდი. საქართველო, თბილისო და რა ვიცი, ჩემო ტკბილო ხალხო, ამ ჩემი მაგარი ბიჭებთან ეხა პირველად ავარ და რა ვიცი, კეთილი იყოს ჩემი ფეხი. აი ხარ. გენაცვალე, გენაცვალე გია. ეს ბარაკა და რა ვიცი, სულიად საქართველოს მიყარხართ. ხათიშორის ძალიან მოგიხდა ჩვენი სტუდია და ჩვენი სავარძე. ხო, მესამე წამყვანად. კი ბატონო. მიყარხართ და იმედია რომ მაგარი რეიტინგი იქნება და ეჭვიც არ მეპარება და მუსიკოსებს მივესალმები, ბრავო. დაში? გია, გაიხარ. გამიდო და იცი აი ეს მაქსიმალურად ჩვენთან სტუმრობისას გიეს მაქსიმალურ კომფორტს უქმნით. იქ მინერალური წყალია, ჩაია, შოკოლადი შემოვიდა და ის მიხედვით თქვა უკვე სია თქვი კონიაკი. ლიმუზინითაც გვინდოდა შემოგვეყარეთ, მაგრამ ფიზიკურად ვერ შემოვადეთ, გაჭედილია კარებში ეგერ. სტუდიაში არის ბოდიში და მადლობა რომ ჩვენთან მოხვედი სტუმრად. და თანაც უფასოთ, როგორ გიყვარვართ, მივხვდი ახლა ჩვენ. ეგეც გაიგეთ? ხო, კი გქონდა 12 ლარი, როგორ არ გქონდა, მარა. აი ფათი ვიცემა. ესე იგი, ჩემო გია. მოდი რა გეხმარ. აი ხა მოიცა. აი ხა გაგიღიმებ 12 ლარად. მოდი რა შენი, ეხა ხო იცი ხა, რომ დაიწყებენ ხოლმე, ჩემზე ვამბობ, ჩემზე. ეგ რა მომღერალი არისო, პლიუსებზე მღერისო. მე კიდე ვეუნები რა ოქნა, მსახიობი ვარ და ვერ ვბედავ.
ეხა მე მინდა რომ შენთან ერთად დავამკვიდრო. პლიუსებზე მღერი ვარ მაგ შემთხვევაში, როცა საჭიროა. როცა 300-400 ლარსი ხდიან ორ სიმღერაში და ცოცხლათაც მღერი ვარ. კი ბატონო, ხოდა მოდი. ვინც რო ქვეყნა გადაგიდრო ვერ ატარა აღარ არის აღარ არის აღარა გადაგიდრო აღარ გამეცნე თავია კარგი ხარგია შუა ზღვაში გადამაზდე ნაბიდა ჩემი გული შენ დათმოდე დახიე ახელებს ითავო ცეცხლის ალში გამხვიე ბრავო ბრავო ფიქრობ დაგი შემაძლო თავია ეს кайფობს და ჩვენ არ დაგვილევია ჩადები შეხარ ჩემი სამო სამია თავებს დამხრი ფეხქვეშ ჩაგივარდები არა გინდამადა ნაჯო უფრო შემიყვარდები შეგენაცვალე ოქრო ხარ ოჯახ დაშარამაა ხერა შენ ისე მაგრამ ღერი მე რა უნდა აბალიამე მაგრამ უნდა სამაგიროთ кейფის ხასიათზე დაგვაყენე ოკეი მე მივდივა შენი ფიქრები ეხა წავალ წედაში ვიგევე წადებს მიწავე დიდი ამბობე გიალო მის მე გიალო არ გინეს მოძველდა აბა რა დაგიძახო მითხარი შრიალო გომიგე არა მე შეხა მომივიდა გიარო არა შრიალო შრიალო სურაველაშვილი კარგი გომიგე კიბანიერი ფსევდონიმია გიალო ჩხილებში შრიალო სურაველაშვილი წხეულში შრიალო და გულმუცაში შრიალო მთელი ამბები ესე 90-იანი წლებიდან სცენაზე ხარ და ბრწყინა უბრალოდ მე რაზე მწყდება აი ციგული მედანიკა სატო გეტყობა ასაკი და შენ არა აი ეგ ვერ გავი. ბიჭო რა მომეტია იცი? მე თქვენზე მეტი ბევრი ვისკი დავლიე, ბევრი კონიაკი დავლიე. თქვენ ეხლა ჩემთან შედარებით ხართ აი ეს. მე როცა დიდებული ცხოვრება იყო, მაშინ ცხოვრობდი. მთელი საქართველო ჩემი იყო. მთელი თბილისი. აქეთ იქით ყველაფერი ვაფშე. აბა. აი მაშინ იყო მაგარი დრო სტარება. მაგარი კაცები, მაგარი გოგოები, მაგარი ქალები, მაგარი სიყვარული, მაგარი ურთიერთობა, მაგარი ერთგულება, რა ვიცი, განაეხლა არ არის, მაგრამ მაშინ სხვა ნოსტალგიები გაქვს. რაღაც სხვა სიყვარული სუფევდა. ძალიან ხარ ჩართული ამ ინტერნეტ სივრცეში, TikTok-ში. და სულ ჩხუბობ. რა ჩხუბობ ისე? რა ვიცი, აი ჩხუბობ. იქნება გითხრა ბოლო-ბოლო, ვისე ჩხუბები, რა? რა ჩხუბობ, ხო, მაშინ ვაკეთებ ფულს. აჰა. გასაგებია. აბა თქვენ ფულს აღარ იხდით, არც ერთი არავინ აღარ იხდით. ე, ჩემო ბია. ზეგ გვაქვს ჩემო შრიალო ნაკრები თამაშობს ფეხბურთს. ხო. ჩვენი ნაკრები უკრაინას ვეთამაშებით და შენი აზრით, აი შენი ანალიზი რო გითხა, აი რას ფიქრობ რა, შეიძლება რა შემდეგ იდავნოთ. აა მე ვაფშე ხა ჩემი შვილი არის ბალეში კი მე არავა. რა ვიცი, თქვენ გულს როგორც გაიხარდება, ისე ყოფილი. შემიერი ანალიზია პრინციპში. გადაცარე გულს გულს ეყოლა, უბრალოდ სინქრონული ცურვა. ზეგ, უი, მე მთვრალი ვიქნები ამ პახმელე. რაღაცა რო უშურო ბიჭებს ანგა. ორი სიტყვით მომწერეგიო, გავიმარჯვეთ, ოკეი. იო არა, შრიალო მოვიგეთ. მოვიგე, დაბა რა. ეს რა მაინტერესებს გია რა? შენზე ყველა ამბობს რომ აი ეს სამკაულები არის შენი ერთ-ერთი გამორჩეული ასე რომ ვთქვათ სხვა დანარჩენი მომღერლებისგან ძალიან ბევრი სამკაული იკეთება. რატო მასე არ ამბობენ ლომბარდით დადისო ესე ამბობენ და რატო არეუბნები ხა? საკუთარი ლომბარდი. არა სამკაულები ლომბარდში აღარ ვიკეთებ. ძალიან ძვირად შეფასდა.
ხოდა მინიმუმ რამოდენიმე მიკეთია რა. ქალბატონი ესპაზე მოგვიყევი ორი. ქალბატონი ესპა გავათხოვე. რაღაც არ გადააქტო. თან მაგარ კაც გავაყოლე. კაცი შოკი, აი ჰავსტოკში და მთელი ამბები ყაზახსტანის მერი. გავაყოლე, გალო, 6 თვე, აჰა, 3 ნახევარი თვის მერე. მიშველე, მანდ მინდა, შენთან მინდა. ქალი ვერ მოვიცლე და გავიხედე ბიჭო, გამოიხედე, არ დამადგა აქ. ის საქართველოში. ქალო, რა ქენი მეთქი და ის მანდ მინდაო, შენთან მინდაო. ყაზახსტანის მერი გლიჯავს ყველაფერს იქეთე სადაც. მაგრამ რაღაც წამოიღე მეთქი, წამომიღე არ დარდაო. სამი ისა ბარათიო. ხო? ხო, ისე კი გვეყობა 1-2 წელი გვეყობა, ხო დედა? დედუნია. იცი რა მითხარი, სიმღერებს საიდან არჩევ? ასე რომ ყველა სიმღერა ჰიტი როა. დღეში ერთი რო არ მოგატყოა 5-6 ავტორი მირეკავს, ხან იმას გადმომიგდებენ, ხან ამას გამაეს სიმღერა, იმღერეო მაგრამ აღარ მღერი ვარ ხალხო, უკვე დროა რო ვიცეკო. ცეკო უნივერსიტეტში იყავი შე? ხო, ვიყავი ბიჭო, ყველა ნუთრალი მე დავხტე. მესამე იმაში ვიყავი, აღარ იცი? არ მიგასიკვდილო ახლა. რა რა იცი ყველა? ისე იგი, ორივე თუ 4 პედაგოგი ყავდა, 4-ვე ვცემე. არა, ლიკას გეფიც, ნუგოს გეფიცები. 4-ვე ვცემე და ურეკავენ იმას პროდიუსერს. არა, ეს ვინ ყობე? გიში აწყვეტილიო. ისე იგი, ბავშვებო, 10 აი იმ დროს იცი როგორ სავდი? იმენა ხალვას ვჭამდი, ხალვას და 10-12 ბოთლი შამპანიურში ვიყავი. გეფიცები. თან მქონდა მაშინ რესტორანი. ესე რომ ცემე, იმენა ბოიკოტი გაომიცხადეს, გაიგე? ეხა მაგაც ანუ იგინი ეხა ყველა ჩემები იყვნენ, ხო იცი? ის ცეკავდა კუზანოვი და რა ვიცი, ბიჭები, გოგოები, მაგარი მოცეკავეები რა, ანა. მე კიდევ ჩხუბო, მე გვენატრე ბიჭო, სადახარ? მე რა ვიცი რესტორანში. ესე იგი საცდავი ვერა, მაგარი მოცეკავე მყავდა მეწყვილე და აი რა გეხვეწები, მაშინ მან ჩამოვალო და ერთი დიდი ოთახი მქონდა, მაგარი დიდი კუპე. ხო. მოდი ვერა, მოდი აქ მასწავლეს ცეკვა მეთქი. შვილი ნუგო მომიყვნეს, არ ვიტყუები. ხო და იქ მასწავლიდა ვერა ცეკვას. მე 5 ბოთში ვიყავი, მე 6 ბოთში ვიყავი, მე 7 ბოთში შამპანურს ეხა. ეხუმრები ვიყავი. არა, სალამარები. ხო და ცირკში იყო კონცერტები, იმიტომ რომ ძალიან მაგარი მაყურებელი ყავდა რა. ხო და ხო მივიდოდი ეხა 5-10 თუ არა გეფიცები, აი ლიკა სიცოცხლეს 6 პროდიუსერი მარტო მე დამყვებოდა. როგორ მეძინა? ეხა ადექით? ხო. ეხლა ჭამ მე. თანში როგორ მოგწონს ასე? მე არ მე არ მომწონს. არა. რა მეთქი ბრახტა. ვაიმე, მარინა კაშიას ურეკავენ. იმას ურეკავენ კაროჩე და კაი. მივდიოდი ძლის, ხა ძლის თან ფულს ვაკეთებდი. ხო, რა თქმა უნდა. ხან ქორწილში მღეროდი, ხან იქ მღეროდი, ხან აქ მერა. მოკლე ცეკვის გარდა ყველაფერს. ო ყველაფერს ვაკეთებ. ეს საცოდავი ვერა ხო მასწავლიდა ბიჭო და უკვე აი ცირკში ვარ ზევით. სანამ იყიდე ხო მასწავლიდა ესე. გიასურო მაშინა ვერა ჯაჯანიძე ჩავდი და ნინო სუხიშვილი იყო ჟიურში. და შეაძულე ცეკვა ხო? თანება თავი. და ამან გოგო ეს თავ ცეკავთ ხო? ვალსი ვიცი, ვალსი. ეს ვერას ფეხები ებლანდება, ხალო არ წამაქციო თან მეუბნები. გები არ ვამატე. მე მესამე ტურიდან გამოვა. ხო და ეს რა ნახეო? ნინო სუხიშვილი სუ თქვია? ეს რა იყო? კაცმა ერთი ფეხი ნორმალურად არ გადადგაო და ყველა მაინსტაში დაუკრაო. ერთი ილეთი არ გააკეთა არაფერიო. რას აკეთებს? ჯადოს უკეთებსო ხალხს? ა ესე და მესამე იმაზე გამომაგდეს. მე თურმე წამოხდეთ ეს ისი რა ქვია? საჩუქრები რა ქვია მაგას? სპონსორები. დავა ეხა დავაყარეთო ყველა ყველაფერი გიოსო და არ დამაყარეს. მე წამოვიღე ხალხო საჩუქრები. ქვაბებით ეფშები. ხო და გასასრულია და
რაც მაგარი იყო ხალხი გებიცები ყველაფერი რა მოიღე აი ერთი ტელეფონები სუნამოები ხო მოგებული დარჩი ჩემო მოგებული ყველაზე და დიმათმა იცეკვეს და მე მალე წამოვედი მაგრამ 90-იანი წლებიდან ვინ ჩვენ ტელემაყურებელს გია ახსოვს აგარი ასე მოყვება და უყვარდები და ბიჭო შენ გახსოვ არ მაგრამ პოპულარული ყველაზე საყვარელი როგორ არ მაქვს თელავში გახსოვა როგორ არა და მოთხოვნადი რაც თავარი თელავში დღეში 3 კონცერტი ვის ქონია თქვენ ორ დღეში 6 კონცერტი ვის ქონია რომელიმე მომღერალი ჩემი კოლეგა დაასახელე ქართველი ქართველი ხო ქართველი დღეში 3 კონცერტი ორი დღე ვის ქონია არ ვიტყვი ხლა ქონია არავის მარტო შე მე ვიცი გია შრიალო სურამელაში მე და ესმა დაიმახსო შრიალო ხვალი და პლაკატებზე დაიწერა შრიალო სურამელაში ჩემო გია ჯერ ესეთი დიდი მადლობა შენი დროისთვის მე ვიცი რამდენად მნიშვნელოვანია მე ვიცი შენ რამდენად ჭკვიანად აფასებ ამ ყველაფერს და სწორად ითხო თანხებს, ასაც ითხო და ასეც უნდა იყოს თუ ჩვენ გაფასებთ ბიჭებო, ჩემ კოლეგებს და ჩემ ქართველ ხალხს. მე მგონია სწორ არჩევანს აკეთებენ ხოლმე, ვინ უყარდეთ, ვინ არ უყარდეთ და ასე შემდეგ. Ну, ეთქობა ეხლა იქ მე რა რაოდენობის მსმენელსაც ხედავ ხოლმე ამათი ვიდეოებში. Ну, თვალნათლივ ჩანს ეხლა არ არის ეს არაფერი მოგონილი და ის, მაგრამ რა მინდა გთხოვო? ყველაზე საყვარელი სიმღერა შენი, რაც გიყვარს. შენ ხო იცი რომ ბევრია, მაგრამ შენეგ მოგწონს და მე მინდა რომ ეგ იმღერო, რაზეც აი ძალიან მაგრად ცეკვავს და კარგ ხასიათს იაყენებს. აი, ვერი შრიალო სურამელაშვილი, ოკეი. შრიალო. მიკროფონს მომიტა. ნახო, დაბავ, ნახო და როგორ შეიძლება გია არ იმღეროს და ისე წავიდეს და თავისი ცეკვის ელემენტებით რომელიც შეიძლება. აი, როდის დავლიოთ ბიჭო, გათი შეეთ? არა. მოკლედ. დიდი მადლობა ჩვენს გიას და გიტოვებ ძალიან მაგარი სიმღერის რომელიც ესოდენ გიყვართ თქვენ ჩემთან ერთად. შენ ჩემო ლამაზო, გაგიხარ და ვითომ მარც გიხარია. შენ ჩემს გულში სიყვარულს ეძებდი, უჭე ოცნებები ქონია. შენზე ფიქში და შენზე ლოდილში, ლამის მოღმა წამოვარდეს გული და რას მე მდური არ დადმაწვანო, არ გამირბიო ჩიგული და მოდი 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 ამ წახვიდე გარდო შენზე მაშინ თვალი ასადარდა მე გარდო მოდი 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 ამ დამტოვო გარდო ეშინი ასადარდა მე გარდო შენზე ფიქში გარემო დარდიანაც ძველ აღმართზე ავიდე ამ ქვეყნიდან თუ სიყვარულობი სოდოვა და როგორ წავიდე შენზე ფიქში და შენზე ლოდინში ლამის მოღმა წამოვარდეს გული და რას მე მდური არ დადმაწვანო არ გამირბიო ჩიგული და მოდი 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 ამ წახვიდე გარდო შენზე მაშინ თვალი ასადარდა მე გარდო მოდი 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 ამ დამტოვო გარდო მეშინი ასადარდა მე გარდო ¡Gracias!
ჩემ ناشი თვალი ასადაგ და მე გაგებო მოდი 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 აკდამ თო ვარ გულს მეშინი არ სადარ და მე გაგებო